ეჭვიანი ხართ? ეჭვიანი საერთოდ არ ვარ. აბსოლუტ. მე ეჭვიანი ვიყოფილიყავი, ან მე ან დათო, ამ შემთხვევაში ორივე ოჯახი ჩვენ არ გვექნებოდა. რატომ კონდაც ეჭვიანი? არა, იმიტომ რომ ტრადიციული ამბები, რაზეც ხალხი ეჭვიანობს ხოლმე, დიდი დოზით იყო ჩვენ ცხოვრებაში, ნახევარი ცხოვრება ჰაერში, თვითფრინავში, რა ვიცი, უცხოეთში ვართ და საერთოდ მიჭირს გავგო. ბოდიშეთ, ამას ალბათ არ დავამბობდი, ახლა ძალიან ისე გამომდის, მაგრამ გავგო იმ ადამიანებს, რომლებიც ერთად ცხოვრობენ და თან ერთმანეთზე ეჭვიანობენ. ეს არ მიზეზია. არა, კი, კი, განა იმას ვამბობ, რომ შეუძლებელია უბრალოდ ერთად რატო ცხოვრობენ, მე ეს არ მესმის. მე მგონია, რომ აქვს იდეალური ოჯახი. და მგონია, რომ ამ იდეალური ოჯახის ერთადერთი თუ მთავარი საყრდენი არის ნდობა. დობის გარეშე უბრალოდ ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება ერთ ოჯახში ცხოვრობდნენ ადამიანები. აი არ მესმის. რომანტიზმი და ნდობა ხა მაინც და მაინც იმას კი არ გულისხმობ, რასაც სტანდარტულად ეჭვიანობას გულისხმობ. თუნდაც ის რომ ნებისმიერ გადადგულ ნაბიჯში ეჭვიანობს ერთმანეთს და გინდაც ვთვლიდე, რომ შეცდომას უშვებს. თუ მას მიაჩნია, რომ ეს სწორია, მე მისი საყრდენი უნდა ვიყო.